Я бы на месте России сейчас, конечно, бы снял розыск с Бадри Саакашвили и закрыл бы там все уголовные дела в отношении него. Это была бы небольшая, но все-таки форма поддержки. А зачем Россия поддерживать его? Ну, мне кажется, что имеет смысл его поддержать. რუსული სპეცსამსახურების დახმარებით პატარკაციშვილს სააკაშვილის უახლოეს გარემოცვაში პარტნიორი უნდა ეპოვა. ეს პირი პოპულარული, პრინციპული და პატრიოტული იმიჯის მქონე ადამიანი უნდა ყოფილიყო. არჩევანი ირაკლი ოქრუაშვილზე შეჩერდა. ცნობილი იყო, რომ გაუწონასწორებელი ხასიათის ოქრუაშვილი ხელისუფლების სხვადასხვა წევრებთან კონფლიქტში ხშირად შედიოდა. გარდა ამისა, თავდაცვის მინისტრი მერკანტილური თვისებებით გამოირჩეოდა. საკუთარი გარემოცვის კორუმპირებულ ინტერესებს ოქრუაშვილი ყოველთვის მკვეთრად იცავდა. ყოველივე ეს რუსული სპეცსამსახურებისთვის იდეალურ მასალას წარმოადგენდა. შიდა ქართლის რწმუნებული, გენერალური პროკურორი, შინაგან საქმეთა მინისტრი და ბოლოს თავდაცვის მინისტრი. ხისტი ხასიათის ოქრუაშვილს ამბიცია საკმარისზე მეტი ჰქონდა. უდრები ხართ მეტი არაფერი თქვენი მოგებული ომის გადამოწყანა. აიცალებოდე! 2006 წელს, როდესაც იგი თავდაცვის მინისტრობიდან ეკონომიკურ სფეროში გადაიყვანეს, მან ეს გადაადგილება გავლენის დაკარგვა ჩათვალა. იუკადრისა 6 დღეში განცხადება დაწერა და თანამდებობა დატოვა. განაწყენებულმა მინისტრმა და განაწყენებულმა ოლიგარქმა საერთო ენა სწრაფად გამონახეს. ერთობლივი მოქმედებების თაობაზე მოლაპარაკებები ლონდონში, ირაკლი ოქრუაშვილისა და ბადრი პატარკაციშვილის სახლებში მიმდინარეობდა. ძირითადი მოვლენების გათამაშებამდე რუსული სპეცსამსახურები სამოქმედო სცენარის ყველა დეტალს აზუსტებდნენ. რუსეთის საელჩო საფარქვეშ მოქმედი რეზიდენტურა ოპოზიციის განწყობას ამოწმებდა. Алло, Владимир Вениаминович. Да, Звонит. Ну как поживаете, как дела? Да все нормально, как у вас дела? Ничего, нормально, пока нормально. Может, я к вам завтра подъеду где-нибудь часов там в 5? Часов 5? Ну, в 6 можно тогда. И как удобнее? Половина седьмого. 6:30, да? Да. Я вас приветствую, маэстро. День добрый, как вы живы, здоровы? Ничего, спасибо, как вы? Нормально. Где находитесь? Ну, у меня сейчас встреча, я вот только сел. Значит, я кончу это где-то через час-полтора. Это пол-первого, к 2 часам. Может, мы к 2 часам встретимся? Где? Ну, давайте на Шардене, там посмотрим, где. На Шардене, да? На Шардене, там, где вот этот, у фонтанчика, да. Да, в 2. В 2. Добро. Договорились. А там найдем место. Все, там найдем. Есть. კონტრდაზვერვის დოკუმენტი, შინაგან საქმეთა სამინისტროს მასალა. სახალხო მღელვარების გამოწვევა სკანდალური ბრალდებების გავრცელებით. ოქრუაშვილი თვლის, რომ მართალია მას ბრალდებების დამადასტურებელი რაიმე დოკუმენტი არ გააჩნია, მისი წარსული ახლობლობა პრეზიდენტთან მის სიტყვებს დამაჯერებლობას შესცეს. ოქრუაშვილის ბრალდებებს შორის ყველაზე სკანდალური იქნება ის, რომ თითქოს პრეზიდენტმა მას პატარკაციშვილის მოკლა დაავალა, რასაც მოგვიანებით დაადასტურებს პატარკაციშვილი. მოხდება ამ ბრალდებების ფართო ტირაჟირება პატარკაციშვილის მიერ კონტროლირებადი მედიისა და რუსული მედიას საშუალებებით. პარალელურად, სამხედრო ნაწილებში მოხდება შეიარაღებული დაპირისპირება ოქრუაშვილის მომხრეებსა და მოწინააღმდეგეებს შორის. კონფლიქტურ რეგიონებში მოხდება საქართველოს შეიარაღებული ძალების სისუსტის დემონსტრირება ფართომასშტაბიანი საომარი აქციების გარეშე. ბოლო ეტაპზე მოხდება კონფლიქტის ზონებში პროვოკაციები. ქართული სოფლების დაცხრილვა ცხინვალის გარშემო და ახალი გზის ბლოკირება კოდორის ხეობაში, რათა შეიქმნა შტაბეშტილება, რომ სააკაშვილს არ შეუძლია საკადრისი პასუხი გასცეს აგრესორს. ერთ-ერთი ნაბიჯი იქნება პრეზიდენტისათვის ეკლესიის გახლეჩვის დაბრალება. ტელეკომპანია იმედი მოსახლეობას მოუწოდებს გამოსვლებში აქტიური მონაწილეობისაკენ. გამოსვლების კულმინაცია დაგეგმილია ნოემბერში,
რაც მნიშვნელოვნად მიაჩნიათ ვარდების რევოლუციასთან ანალოგიების დემონსტრირებისთვის. რუსთაველზე მასობრივი საპროტესტო აქციები ნებისმიერი საბაბით უნდა გადაზარდონ მასობრივ არეულობაში. ოქრუაშვილის შეიარაღებული მომხრეები დაიკავებენ სასიცოცხლო ობიექტებს, სახელმწიფო დაწესებულებებს, პარლამენტს, თბილისის მერიას და ასე შემდეგ. ოქრუაშვილი გამოაცხადებს დროებითი მთავრობის შექმნის შესახებ. იმედის საშუალებით საზოგადოებისთვის საპატივცემულო ადამიანები მოუწოდებენ პრეზიდენტს არ გამოიყენოს ძალა და გადადგეს. ოქრუაშვილი პოლიტიკას 1 წლის შემდეგ 2007 წლის სექტემბერში დაუბრუნდა. ირაკლი ოქრუაშვილი მე მას მივესალმების აღოუმშვიდობის როგორ ბრძანდებით. იმედის ეთერში მისმა გამოსვლამ დაადასტურა რომ გეგმამ მოქმედება დაიწყო. პრეზიდენტმა დაგიკვეთათ პატარგაჩვილის ლიკვიდაცია? კონკრეტულ სიტყვებს ვიძახ. ის უნდა მოვიცილოთ როგორც მოიცილეს რაფიკ ხარიჯი. ეს გახლავთ ლიბანის პრეზიდენტი, რომელიც ააფეთქეს საკუთარ მანქანაში. მოსკოვს საქართველოზე საბოლოო იერიშისათვის ყველაფერი მზად ჰქონდა. ერთის მხრივ თავისი ოლიგარქიული წრეების მეშვეობით შემორიგებული და საქართველოს ხელისუფლებისადმი მტრულად განწყობილი მილიარდელი პატარკაციშვილი. მეორეს მხრივ საქართველოს ოპოზიციურ პოლიტიკურ წრეებში საკუთარი აგენტურის ფართოქსელი. პატარკაციშვილი მზად იყო თავისი მედია რესურსი ტელეკომპანია იმედი სრულად გამოეყენებინა სააკაშვილის წინააღმდეგ შეთქმულებაში. ის მზად იყო დაეფინანსებინა ოპოზიციური პარტიები, დაეფინანსებინა ოქრუაშვილი, რომელიც გადატრიალების ლიდერი უნდა გამხდარიყო. იმედის დაცვის სამსახურების საფარქვეშ პატარკაციშვილი თავის ხელქვეითების მაისურაძისა და ბერიძის მეშვეობით სერიოზულ გასამხედროებულ შენაერთებს ქმნიდა. გადამწყვეტ მომენტში ხელისუფლების ძალადობრივი დამხობისათვის. შეთქმულების ყველა რგოლსა და კომპონენტს შორის დამყარებული იყო მჭიდრო კავშირი. მთელ სქემას FSB-ს უფროსის მოადგილე კალმაგოროვი ხელმძღვანელობდა. შეიარაღებული ძალების მეოთხე ბრიგადაში ცოტა ხნის წინ სროლის ხმა ისმოდა ადგილზე მობილიზებულია გეგმის მიხედვით ოქრუაშვილის მხარდამჭერებმა ერთ-ერთ სამხედრო ნაწილში ინციდენტი მოაწყვეს, მაგრამ ამბოხი ჩაიშალა. რუსულმა სცენარმა კორექცია განიცადა და საბოლოო სახე მიიღო. პარლამენტის წინ ხალხმრავალი მიტინგის ორგანიზება და ხელისუფლების წინააღმდეგ ვარდების რევოლუციის მოდელის გამოყენება. იმედის ეთერი ტელემიმართვა ოქრუაშვილმა მას შემდეგ გააკეთა, რაც სამართალდამცავებმა გორის რაიონში ანტიკრიმინალური ოპერაცია დაიწყეს. ოპერაციის შედეგად ოქრუაშვილის მიერ კონტროლირებადი კლანი გაანეიტრალეს, რომელსაც შიდა ქართლში პრეზიდენტის ყოფილი რწმუნებული მიხეილ ქარელი ხელმძღვანელობდა. რამდენიმე დღეში გამოძალვის, ფულის გათეთრებისა და თანამდებობის ბოროტად გამოყენების ბრალდებით დააკავეს ირაკლი ოქრუაშვილის. ოქტომბრის დასაწყისში ოქრუაშვილმა გამოძიებაზე იმედის ეთერში გაკეთებული ყველა განცხადება უარყო. ჩემი მხრიდან აღნიშნული განცხადების გაკეთება გამოწვეული იყო პოლიტიკური დივიდენდების მიღების მიზნით.